ჩვენი კოლეგა ექიმი ბატონი თორნიკე ბიძინაშვილი, Facebook-ში კარგად არის ცნობილი, სადაც ალტერნატიული მედიცინის მიმდევარი, სხვადასხვა რაღაცა ფანტასტიკური ძველი ეგვიპტური მეთოდების განმაახლებელი, ძალიან საინტერესო პიროვნება. ის მოგვითხრობს, ჯერ ერთი წყალზე ატარებს ექსპერიმენტებს, თუ ინახიათ Facebook-ში ამის ექსპერიმენტები და გვეტყვის, მოკლედ რას გვეტყვის თვითონ გვეტყვის. მოგესალმებით ყველას, საქმიანი პრინციპში აღარ დამიტოვეს იმდენი რაღაც ელაპარაკეს, რომ თითქმის ყველა თემას შეეხნენ კოლეგები. მე ვარ არასამთავრობო ორგანიზაცია ექიმთა კავშირის პრეზიდენტი, რომელიც თავარი მიზანი და თავარი გამოცანა იყო დაავადებათა პრევენცია. სწორედ ეს პრობლემა აქვს საქართველოს, რომ დაავადებათა პირველადი პრევენცია, მეორეული და მესამეულია და აქედან პირველად პრევენცია ფაქტობრივად არ აქვს. რომელსაც შეუძლია მრავალი მილიონი ადამიანი გადაარჩინოს დაავადებას და სიკვდილსაც, ხო? აქედან გამომდინარე, პირველადი პრევენცია ძალიან გლობალური და ძალიან ისეთი მასშტაბური თემაა და მას მოითხოვს, მაგრამ სახელმწიფო უნდა იყოს აწყობილი პირველად პრევენციაზე. და აქედან უნდა დაიწყოს მედიცინა, ესაა ეკონომიკა, სანიტარული ნორმები, ეს არის კონტროლები ყველაფრის თავიდან ბოლომდე და დღეს ამ ყველაფერს აკონტროლებს ჯანმოს სისტემაზე აგებული და მათ ასე ვთქვათ ნორმატივებში არის ჩასმული წყლის ხარისხი, ჰარის ხარისხი, მიწა, ის ყველაფერი აბსოლუტურად. და ბევრი რაღაცა ძალიან გაბუქებულია, ბევრი რაღაც სწორად წერია, მაგრამ ფაქტია რომ მთავრობაა თვითონ მოშლილი, თვითონ სისტემაა მოშლილი თვითონ შიგნით საქართველოში და არის დეგრადირებული თავიდან ბოლომდე და ორიენტირებული ადამიანის გარდაცვალებაზე. მარტივი რაღაცა ნახეთ პირველი აი 99 წელს გარდაცვლილი ადამიანების ესე ვთქვათ აი საფლავი და შემდეგ იმის მერე მოყევით რამდენი ჰექტარია გაზრდილი იქიდან იქამდე ნახავთ ჩვენ ისტორიას ყოველგვარ სტატისტიკოს დავანებოთ სახსტატის მონაცემებს. დაავადების მხრივ მე შემიძლია თამამად თქვა რომ სახსტატის მონაცემები არის აბსოლუტურად გაყალბებული და იგნორირებული რეალობას რაც ჩვენ დღეს გვაქვს. რადგან მარტო 2007-2008 წლებში 7000-დან 14000-მდე იყო სიკვდილიანობა სიმწნური დაავადებების და დღეს გვიწერენ რომ არის 5000 კაცი. ეს არის სრული სიგიჟე, ეს არის აბსურდული ციფრი აბსოლუტურად. ეს მინიმუმ 50000 კაცი მაინც იღუპება. ეს უკვე ფაქტია რომ არ არსებობს ამაზე სტატისტიკა, ამიტომ დაშალეს ეროვნული ონკოეროვნული ცენტრი, რომ ციფრი როგორც ეგეთი რეალური რიცხვი არ აქონოდათ და თავისთავად მიეშოთ ესე ყველაფერი, ასე ვთქვათ, ზეროთ როგორც გაკეთებული არის. ამიტომ მოშალეს ეს ყველაფერი, ამიტომ მოშალეს სანატორიები, ამიტომ მოშალეს ონკოლოგიური დისპანსერები და საავადმყოფოები, იმიტომ რომ დღეს ონკოლოგიურ პაციენტს ვერსად ვერ ვაწვენთ. წაიყვანეს სახში და მიხედე იქ. აი ამ მიდგომით, ხო, უნდა დაკიდო ფეხებით მინისტრი და საერთოდ ვინც კურირებს ამ ყველაფერს თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ორიენტირებულია ადამიანების უფრო გარდაცვალებაზე, ტანჯვაზე, წვალებაზე და არა მათ გადარჩენაზე და ასე შემდეგ. ანუ დამთავრდა ის ჟამი, რომ ადამიანი იყო პირველხარისხოვანი. დღეს პირველხარისხოვანი ძაღლია, კატა, კი ბატონო. მაგის გამო შეიძლება მოკლან კიდევაც. და ხალხს რო ადეკვატური აზროვნება ქონდეს და ადეკვატური რეაქცია ქონდეს, ხო? აი ამ მთავრობის წევრებს უყურეს დაკიდებოდა ფეხით პარლამენტის წინ. წესით ეგეთი რეაქცია უნდა ქონდეს, ჯანსაღი რეაქცია ეს არის. და ეს უკვე ხდება 33 წელიწადზე მეტია. ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციას რო თავი დავანებოთ, თვითონ სურსათმრულობის სამსახურზე უკვე იყო საუბარი, რომ 2010 წელს გააუქმა მიხეილ სააკაშვილმა. რატომ? ისთვის. ყოველგვარ ესე ვთქვათ, გადაუმოწმებელი საკვები შემოდის პირდაპირ რეალიზაციაში და ამას ვჭამთ, რომელიც სავსეა კანცეროგენებით. აი ამდენი ფული ხარჯება ერთი კანცეროგენებისთვის განკუთვნილი ლაბორატორია ხო შეიძლება გააკეთებინოთ, ხო? მაგრამ არ არის მაგის ესე ვთქვათ სრული პოლიტიკური ნება. ორიენტირი სხვა რამეა, ხო, ადამიანების ტანჯვა და ადამიანების ასე ვთქვათ ბოდიში და მოწვევა. ამიტომ ეს ნორმები, რომელიც ახლა ამა დაგვიწესეს ყოველ შემთხვევაში, ბევრი ძალიან არის გადამეტებული, ბევრი არის ძალიან ასე ვთქვათ გაბუქებული, მაგრამ ყველაფერს ეს ამოწმებს ყოველ შემთხვევაში. ყველაფრის თავი და თავი მაინც ამაზე გადის. ამიტომ პირველადი პრევენციის თავარი მიზანი და თავარი არსი ის არის, რომ ეკონომიკა იყოს ნორმალური. ადამიანის ფსიქოემოციური ფონი და მაგალითად კვლევებმა აჩვენეს, რომ ასე ვთქვათ, ღარიბი ადამიანი უფრო ცოტა ხანს ცოცხლობს და დაავადობის ალბათობა უფრო მაღალია, ვიდრე მდიდარი ადამიანი.
ანუ რეალურად ეკონომიკიდან იწყება ყველაფერი, სოციალური მდგომარეობიდან იწყება ყველაფერი. ამ დროს ჩვენთან რა ხდება, სტრესი არის, ასე ვთქვათ, თავარი დომინანტი მასმედიის საშუალებით, ხო? გარეთ რო გადიხარ, კურს მოგრავ, ყველა ელაპარაკება, აი რაც მე ერთხელ გავედი, ჩემი მაგალითად ვძახი რა, ვინ რო გარდაიცვალა. ვის რა მოვიდა? ასევე რა ვიცი მე, საშინაო ხდება საქართველოში, რადგან ძალიან მომრავლდა ასევე წერებით გარდაცვალება ადამიანების. წერებით, ეს შეიძლება უკვე იყოს რეალურად რაღაც შოკი, ალერგიული შოკი, ან რაღაც მსგავსი, ანუ ბევრი შემთხვევა უკვე მსგავსი რაღაც. ხო, ამიტომ ესე ძალიან ბევრი ვარიაციებია, ანუ საქართველოს წერებით არის ხელოვნურად ესა ხელოვნურად გამოყენებული წერები, რომელსაც ადამიანს ალერგიული რეაქცია ეწება და მეორე უკვე ანაფილაქსიური შოკი და ასე შემდეგ. პლუს არა ნახსენებიდან ალაპარაკები იმაზე, რომ არსებობს ქიმტრეილერებისა და ასე ვთქვათ თვითმფრინავების მხრიდან ახალი ვირუსების გავრცელების მაჩვენებელი. დაკვირვება მაჩვენეს ის, რომ ასე ვთქვათ, აი ამ ქიმტრეილერებს აქვთ კონკრეტული პერიოდი, ინტერვალი დროის, როცა მოდიან და მასიურად იწყება ასე ვთქვათ ესე ვთქვათ დამტვერვა ჩვენ იმებში, ესე ვთქვათ ჩვენ სივრცეში და ზუსტად ერთ კვირაში უკვე იწყება ბუმი, რომელიმე ასე ვთქვათ დაავადების ეპიდემია ფაქტიურად. პლუს ეს ასე ვთქვათ თვითმფრინავის კვალი ასევე მუშაობს რაზე? ამდენი მრავალფუნქციური რაღაცაა, გარდა იმისა, რომ სპორები, გარდა იმისა, რომ სოკოები, გარდა იმისა, რომ დაავადებებს და ვირუსებს ავრცელებენ, ასევე ეს არის კლიმატური იარაღიც არის ეს. რომელი ქვეყნის თვითმფრინავები? ეს თვითმფრინავები ჩვენ არ უშვებთ ამას, არის საერთაშორისო თვითმფრინავები, რომელსაც საკმარისი ასე ვთქვათ აუზზე გააჩნიათ იმისი, რომ აღგნენ და მოახდინონ ასე ვთქვათ ტერიტორიების ესე დამტვერვა ეს ამითი რა. ხო, ეხლა ამას ოფიციალურად არ გეტყვით არავინ. რადგან დღეს ჩვენ 95% სიცრუეში ვცხოვრობთ და მეცნიერებაც თავიდან მომდე აგებულია სიცრუეზე და აგებულია ასე ვთქვათ იმაზე, რომ მოხდეს ზომბირება ადამიანის მოტყუება და თავისთავად სიმართლეს არ გეტყვის არავინ არასოდეს, ხო? ვინ გეტყვის ეხლა რომ მე შენ წამლავდი, იმიტომ ვასწავლ ამ ყველაფერს, მაგრამ არსებობს დღეები, ცხელი, უფრო ცივი, მნიშვნელობა არ აქვს, მოხდით ამო, ეს არ არის მარტო იმას დამოკიდებული, რომ ხან ცხელა, ამიტომ მოდის ეს ყველაფერი. რომ არც ერთ თვითმფრინავი აბსოლუტურად არც ერთ ყვამს არ უშვებს. უკვალო დადის. ხო, ანუ კითხები ხომ რა გუჩნდეს, მაგრამ ამას ვაკვირდები უკვე წლებია. გადაღებული ბევრი ვიდეოები, გადაღებული ბევრი ფოტომასალა მაქვს ამის. ფაქტია რომ ესე არის, სამწუხაროდ. და მოსავლიანობაც კი მაღაზია დამოკიდებული, რადგან ჩვენთან გორის რაიონი მაგალითად ვაშლი უნდა მოიწამოს 7-ჯერ, 8-ჯერ და ის ვაშლი როგორი ვარგებს, ეს უკვე ძალიან ისე სათუო არის. გარდა ამისა ჩავატარეთ კვლევები თავისთავად სცენარეების და სცენარეებში საკმაოდ დიდი რაოდენობით არის მავნე ნივთიერებები. და ასევე წყლის მაჩვენებლები ელექტროლიზით არ მოწმდება, მაგრამ ელექტროლიზით შევამოწმეთ და ელექტროლიზი იძლევა გარკვეულ მაჩვენებლებს ისეც რომ იღებს მწვანე ფერს და ყველა ფერს თავის დახარისხება აქვს. კვლევა მაჩვენა ის რომ სასმელი წყალი ჩვენი თბილისის იყო საშინაო მდგომარეობაში. რის მერე დამეკავშირდა მე უკვე ჯორჯ მოტენ პაუელის წარმომადგენელი და მთხოვა რომ ჩვენ გავაკეთებთ თქვენთან ერთად გავაკეთოთ მოდი ლაბორატორიული კვლევა, ჩვენ ლაბორატორიაში შევამოწმოთ. მეთქი რატომ უნდა გავაკეთოთ შენ ლაბორატორიაში, შენ თვითონ მავნებელი ხარ. შენ ლაბორატორიაში ახლა რა სიზავენ ახლა რა ადგებიან გამოგიტანა განაჩენს. ხო და მოდი გავაკეთოთ რომელიც სხვა რომელიმე საერთაშორისო აკრედიტებულ ლაბორატორიაში. მე არ გვინდა ჩვენო. ну მაშინ რა დიხოთ გასაგები ყველაფერი თქვენ პოზიცია რაც არის. ეს ასევე ჰაერი, რომელსაც ჩვენ სუნთქავთ, ეს არის კანცეროგენებით სავსე, მძიმე მეტალებით სავსე. სადაც ბავშვებს ვასწავლეთ, ანუ რაც მეტი შუქნიშანი იდგმება, მით მეტი პაციენტებისა და მით მეტი დაავადების ალბათობის მაჩვენებელი იზრდება. ამიტომ საჭირო არის აი ამ ხრევ მისაღები არის რადიკალური ზომები. აუცილებლად უნდა მოხდეს ესე ვთქვათ რაღაცნაირად გამოსულა ხელმოწერები რაღაცა რომ ეს პოლიტიკა ესე ვთქვათ ქუჩაში ამ საცობების რაღაცა შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს არის კატასტროფა, ბავშვები ავადებიან და ძალიან დიდი მაჩვენებლები. გარდა ამისა, კვლევა მაჩვენა კიდევ ის რომ კაზრეთის ასევე ჭიათურის მაღაროებში სადაც ხდება დაბინძურება წყლის სიგა ძალიან მაღალია რესპირატორული დაავადებები და ასევე ონკოლოგიური განსაკუთრებით ლეიკემიის დაავადება, პატიმეზესთან ხონდა ამაზე პირდაპირ პრობლემები ესე ვთქვათ დებატები და ლეიკემი იმიტომ აქვთ თურმე კაზრეთში და იქიდან ხალხს რომ გენეტიკური ფონი ასეთი. გენეტიკური ფონი როგორ იქნება ესეთი როცა მსგავსი ფონი არ არის არც ყაზბეგში, არ არის არც ბაჭარაში, არცად არ არის და მაინც აქ არის.
რადგან ყაზრეთში არსებული აი ეს ესე ვთქვათ წყლები, ესე ვთქვათ ჩარეცხილი წყლები შედის უკვე მდინარე მაშავერაში, სადაც მიკროფლორა, ფლორა და ფაუნა კვდება საერთოდ, იქ არც მთების ჭამარ შეიძლება, არც იქ ბალახის, ასე ვთქვათ, ბალახია სანდო და აქედან გამომდინარე რძეც შეიძლება შეიცავდეს კანცეროგენულ ნივთიერებას, რომელმაც შეიძლება უკვე გამოიწვიოს ონკოლოგიური პათოლოგიები. აი, ბევრი რაღაცა, არაფერი არ მუშაობს საქართველოში, მაგრამ თუ რა მუშაობს, მომაკვდინებელია. და აი ესეთ მარადში გვიწევს ცხოვრება. ამიტომ პირველადი პრევენცია არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ასევე ადამიანების ინფორმირება დაავადების შესახებ. ეს არის ყველაზე აუცილებელი, რომ იცოდნენ როგორ ასე ვთქვათ, როგორ მოიქცნენ გარკვეული ასე ვთქვათ პათოლოგიების დროს, როგორ მართონ ექიმს. მერე ექიმთან მიმართება უნდა მოხდეს სასწრაფოდ და რაც შეიძლება მალე რომ ყისიერი ესეთი რეაქცია იყოს ყველაფერზე. ხო, მაგრამ რეგიონში გიწევს დგომა ექიმთან თვეების მანძილზე რის მეც გამწვავდა კიდე ეს კიდევ უფრო გაუარეს და გახდა პაციენტი უკვე გადავიდა მწვავე ორგანულ ფაზაში და მე გადაყავე. ამიტომ ასეთი რაღაცა დღევანდელ ჯამში როგორც ეგეთი ჩვენ არ აქვს. მედიცინაში ექიმები უბრალოდ ასრულებენ ფორმალურ როლს, ერთგვარი ზომბი რობოტების როლს, რომლებიც არიან ასე ვთქვათ, ასრულებენ ფორმალურად guidelines და იმის ეგეთ ვერ უყურებიან, ანუ პაციენტი რომ მიდის, პაციენტი ხო უნდა გასინჯო ანამნეზია იყო ხო? განა ბეჭდავენ რაღაც სულელებს, უცებ გამოვაგდება რაღაც რეცეპტს, ჯენერიკები და მორჩს არის სვისწავლები, ანუ არც ხელს მოკიდებს, არ გაგშინძებს, არც არაფერი ანუ. ანუ ჯანდაცვის სფეროში არის ძალიან დიდი პრობლემები, მოხდა ეს ერთგვარი შავი ხვრელი ჩვენი ყოფიერების, რადგან ადამიანები კვდებიან. და ამას უკვე საჭირო არის მწვავე რეაქცია უკვე ხალხის მხრიდან. და სწორედ ეს დღევანდელი დღეს აი იმაზე არა მარტო იმაზე რომ COVID ფაშიზმი იყო და ასე შემდეგ. არამედ ის რომ აუცილებელია სწორედ ჯანდაცვის სფერო გადაიხედოს და მოხდეს იქიდან რეფორმები ხალხის სასიკეთოდ და საკეთილდღეოდ. მადლობა. ექიმის კვალიფიკაციას ვარ მოწევს, ეგეც სისტემიდან შეშაულია.